არ გვყავდეს ქვეყნის საუკეთესო ადვოკატები, ალბათ ეს სისტემა ჩვენს დაგვჩაგრავდა და ამას ვერ გავბედავ. ნაცების მიზანი არის მასისთვის სახეში ნაცრის შეხარა. ვერ ჩამოიყვან რაც უნდა ეცა თუ ვირი თუ ხეზე შეჭდა. ოპოზიცია დგას და გვიყვება ზღაპრებს თუხა ბაზარის. აქციებზე კი პოდიუმია პიტარასტების პარადის. რა უნდა ვუთხრა ყველანა ბებერს როცა მიგინებს პატარა ბავშვს. მითხარით ასეთი ნაციან ქოცი თხომ იმსახურებს დედის. ან რა მოთხო მე იმ პატრიოტს როცა მიკაჩავს სახეს. აქციაზე დგას ეგარაკაც არჩევს ნაშების ტრაკებს. ვეძებს სიკეთეს აზრებს მიღმა საზრეთის ფაბულას. მაგრამ ბოსია ცხოვრება ვით ფარნაოშკადუა. მომიტანეთ საკაცე რომ გავზიდო ეს გვამები და ცმური რჩევა იქნება რომ დააკენოთ ტრაკები. არ მოგესმა როცა ვთქვი რომ ეს შევეცი ქიმიას, რადგან ვერ ბადებს ატომური აფეთქები თილიას. გვარამია არამია და ნანუ კაცო არამია, მაცგარი რომ შიას ხვირის მითქარითის რაკაცია. საქართველო პატარა, ეს ვინ შემოგეხარა? ყვავყორნების ვარამი, განდონების პარადი, მოდა გახდა ღალატი. განდონების პარადი. ჩემს ხალხს ატყუებს ხალხი, ეც პოლიტიკოსები, ნაცი, ქოცი, ლეიბორისტი თუ პატრიოტები. პოლიტიკოსმა უნდა აკეთოს ხალხისთვის კეთილი საქმე, მაგრამ ესენი ჭამენ, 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 ჭამენ და ვეღარ გაწყნენ. ჰეი, ელისტრაკო, მოდი არც გაატრაკო, რომ არ გიხდნენ ქოცები და მერე ნაცები იცოდი არ გამაბრაზო. ჰეი, ნინო, ჰო, შენ გრიშას ნინო, არც დაიფიცო რომ ომის მერე პუტიტან არ მიწრუპავსო ღვინო. ბარო, პატარა კაცი, შენ გამოდე ქიმიშაზე ნაცი. არჩევნებამდე დაკვირდი ყველა ჯალათის დაშას, დაბრუნებას ტერიტორიის და ეკონომიკის უპრეცედენტო გაზრდას. სინამდვილეში ტერიტორიებს ამ წუთებშიც კი ვკარგავთ. ჯალათების უმეტესობა მეტი ხელფასით ჩაგრავს და ეკონომიკა დამსგავსებია მელოტი კაცის ფაჩავს. გირჩილი ელო გუბაზი შალიკო გელბა ხიანი და ბოკერია. მითხარით აბა თქვენში ყველაზე გამოცდილი ბოზი რომელია? ბასაძე კომბლით მიშაკი ცოცხით ბიძინა ოყრით გულია მერია. ზარდიაშვილით მოსულა ბოთლით ვაზელინი რომ აწერია. მაშ როცა საქართველოს თამარ მეფე მეფობდა, ჯარის კაცებს აფასებდა უაზრო და ხბედობდა. სალომე კი დაგვასვეს გავაკვირვეთ რომ სოფლიო საქართველოს პირველად ყავს ქალი პრეზიდენტიო. საქართველო პატარა, ეს ვინ შემოგეხარა? ყვავყორნების ვარამი, განდონების პარადი, მოდა გახდა ღალატი.